რომელი მაიონეზი არის საუკეთესო ამ შეკითხვაზე საპასუხოდ მოვედი ძირითადად რეკომენდაციებს გაგიზიარებთ არჩევის წესებს გასწავლით იმ პროდუქტის რომლის მირთმევაც ზოგადად რეკომენდებული არ არის ხოდაი რატო არ არის უმაგას ფიქრო კი ბატონო ზუსტად მაგისთვის ვარ რომ ამ შეკითხვას გავცე პასუხი გაგიზიარებთ რეკომენდაციებს მაგრამ ფიქრობ რომ მაინც უნდა ვიცოდეთ ხარისხიანის არჩევა იმიტომ რომ 1000 ერთხელ როცა მოგვინდება გემრიელი სალათის ან სხვა კერძის მომზადება ბარემ ხარისხიანი ვიყიდოთ ქართულ ბაზარზე საბედნიეროდ არის წარმოდგენილი ხარისხიანი მაიონეზიც, მაგრამ ბევრი გვხვდება უხარისხოც. Და ვიყიდე ორი ასეთი, ერთ-ერთი საუკეთესო, რაც კი შემოხედრა და ასევე ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცუდი, ორივე არის წარმოდგენილი ჩვენთან სტუდიაში და მათ მაგალითზე გეტყვით და გასწავლით საუკეთესო არჩევას. პირველი, რაც უნდა გაითვალისწინოთ, არის შემადგენლობას უნდა გაეცნოთ. მარიკა კი შემეწინააღმდეგება, სულ მეუბნება, რომ დრო არა აქვს ხალხსო წრილა წერიაო და ერთი თუ წაიკითხოს. Аргументები, რა თქმა უნდა, შენი არის ხოლმე ესეთი ლოგიკური, მაგრამ მაიონეზი შეიძლება ითქვას, რომ არის ცოტა გამონაკლისი პროდუქტი იმ თვალსაზრისით, რომ თუ შემადგენლობას წავიკითხავთ, მარტივი მისახვედრია არის თუ არა კარგი. Და ამაში რომ დარწმუნდეთ, გაჩვენებთ შემადგენლობას, ვიცით ჩვენ რომ მაიონეზი არის ძირითადად ზეთის, მზესუმზირის ზეთის და კვერცხის გულის შედეგად მიღებული, ათქვეფის შედეგად მიღებული პროდუქტი და შეიძლება გქონდეს შაქარი, ძმარი, ესეთი სანელებლები მხოლოდ და მხოლოდ და არაფერი მეტი სხვა. როგორც ხედავთ, ერთი არის ასეთი პროდუქტი და მეორე შემთხვევაში ნახეთ რამხელა ჩავანათვალი, მათ შორის ისეთი სიტყვებია გუარის გუმფისი სანტანის გუმფისი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მაიონეზი მიხვდებით, რომ არის გაცილებით უფრო უკეთესი. აქვე უნდა ვთქვა, რომ ის არც ერთი ინგრედიენტი საშიში ადამიანის ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებით არ არის, მაგრამ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მაიონეზი, ანუ აი ამ ხელად ჩამოთვალეთ, ნამდვილად არ იქნება გემრიელი. და გარდა იმისა, რომ გემრიელი არ იქნება, სტრუქტურა არ აქვს ისეთი. შეიძლება ეს სალათი მომზადოთ და წყალი შეიყენოს სალათმა და ასე შემდეგ. ანუ რეკომენდაცია პირველი არის ვეცნობით შემადგენლობას და აუცილებლად არჩევანს ვაკეთებთ ისეთზე, რომელსაც აქვს ცოტა კომპონენტები, ცოტა ინგრედიენტები და დაახლოებით აი ასეთი. ეს არის საუკეთესო მაიონეზი. მეორე რეკომენდაცია არის უკვე სახში მოტანის შემდეგ, ასევე ვადას მაღაზიაში ვადასაც მივაქციეთ. ყურადღება 2-დან 4-მდე თუ აქვს ვადა, ესე იგი უფრო კარგია, ძალიან დიდი ვადა არ უნდა ქონდეს. მას შემდეგ რაც სახში მოვიტანთ, გადმოვიტანოთ მარიკას უყვარს მაიონეზი. თეფშზე მე წინასწარ რაღაც გავიგე, რასაც მე გეტყვის მარიამი და მე მგონი შეყვარებას და გამომდინარე იქიდან რომ მაიონეზი როგორც უკვე აღნიშნეთ, არის კვერცხის გულის და ზეთისგან მიღებული პროდუქტი, ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება ქათქათა თეთრი. და ნახეთ როგორი დიდია სხვაობა. ეს იმას ნიშნავს, არ არის კათკათი. არც ძალიან ყვითელი არ უნდა იყოს, მაგრამ ვერ რომელი ეხა სწორი, კარგი. არ ვიცი, მაქედან რამდენად არის შესამჩნევი და აქ ძალიან შეიძლება ეს არის ნამდვილად. კათკათი არ უნდა იყოს. იმიტომ რომ მიუხედავად ზო ნახეთ, ჩამონათვალში ბეტა კაროტინი შედის, ანუ საღებავით არის გაფერადებული, მაგრამ თლად კარგად ვერ გააფერა და იმიტომ რომ აი ასეთი უნდა იყოს. კი ბატონო, ეს არის კიდევ ერთი მეთოდი, ოდნავ თეფში უნდა გავაქანე და ნახეთ ეს მთასავით დარჩა გაუქანებელი და ეს კიდევ უფრო გაიშალა. ცოტა ხანი გაუქანებელი. კეთილგურული ხასიათი შემოიტანა მარიამმა დღეს. კი ბატონო, ნახეთ ახლა გადავდებ ცოტა ხანი, იმიტომ რომ 5 წუთის შემდეგ კიდევ დაუბრუნდები და კიდევ უფრო ისეთი იქნება თვალსაჩინო მათ შორის სხვაობა და გადავიდეთ უნდა სიუჟეტზე. სიუჟეტში რას უნდა მივაქციოთ ახლა ყურადღება. გარდა სტანდარტული მაიონეზისა, ეს ორივე არის სტანდარტული მაიონეზი. რას ნიშნავს ეს? 67% არის მასში ცხიმები წარმოდგენილი და ეს ნიშნავს, რომ კლასიკური ჩვეულებრივი მაიონეზი არის ასეთი. მაგრამ დახლებზე გვხვდება სხვადასხვანაირი ზეთის ხილების გამოსახულებით, თუ მიგიქცევეთ ყურადღება და ზეითუნის ზეთზე დამზადებული დიეტური, დაბალკალორიული, ასეთი, ისეთი და აი ამ ყველაში თითქმის გარკვეული მარკეტინგული ხრიკი იმალება. წარმოებლები ჩვენს არჩევანზე ზემოქმედების მოხდენის მიზნით გარკვეულ ისეთ ინფორმაციას ან გამოსახულებას, ან ნახატებს, ან წარწერებს, მოკლედ, მიუთითებენ, რომ ამატებენ, რომ ჩვენ შეცდომაში შევიდეთ. რომ არ შევიდეთ შეცდომაში და სწორი არჩევანი გავაკეთოთ, ამისთვის უნდა ვნახოთ სიუჟეტი, სადაც აი ამ ხრიკების შესახებ მოგიყვანთ. მაიონეზის სამშობლო საფრანგეთია. პირველად ის ფრანგმა სამხედრო მზარეულებმა მოამზადეს მაშინ, როცა ესპანელებისგან ალყა შემორტყმულ ციხესიმაგრეში იცავდნენ თავს, ქალაქ მაიონში. სწორედ ქალაქის სახელწოდებას უკავშირდება პროდუქტის დასახელებაც, მაიონეზი. თავისი გემოვნური თვისებების დამსახურებით მაიონეზმა თითქმის ყველა ქვეყნის სამზარეულოში დაიმკვიდრა ადგილი და დღეს უკვე ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული და ხელმისაწვდომი პროდუქტია. დროსთან ერთად გამრავალფეროვანდა მაიონეზის ასორტიმენტიც და მაღაზიის
მაიონეზის დახლებზე სხვადასხვა სახეობის მაიონეზი გვხვდება. კლასიკური მაიონეზი 67%-იანია, რაც გულისხმობს, რომ მასში 67%-ით არის ცხიმები წარმოდგენილი. თუმცა დახლებზე იპოვნით დაბალ ცხიმიან соусსაც, რომელზეც მითითებულია, რომ პროდუქტი მსუბუქია. მომხმარებელს ექნება შთაბეჭდილება, რომ ასეთი მაიონეზი დაბალ კალორიულია. სინამდვილეში დაბალ ცხიმიანი მაიონეზი გაჯერებულია სხვა მაღალ კალორიული ინგრედიენტებით, მაგალითად სახამებლით და ასე შემდეგ. ასე რომ დიეტური მაიონეზი არ არსებობს. პოპულარობით სარგებლობს ზეითუნის ზეთზე დამზადებული მაიონეზი, რომლის შეფუთვაზე ზეთის ხილებია გამოსახული. გამომდინარე იქიდან, რომ ზეითუნის ზეთი ძალიან სასარგებლო პროდუქტია, გვექმნება შთაბეჭდილება, რომ ასეთი მაიონეზი უფრო ჩანსაღი და სასარგებლოა. სინამდვილეში მასში 5%-ით ან კიდევ უფრო ნაკლები პროცენტულობით არის ზეითუნის ზეთი წარმოდგენილი და ცხიმების ძირითად 62%-ს მზესუმზირის ზეთი წარმოადგენს. ანუ მაიონეზი ზეთის ხილების გამოსახულებით არაფრით არ არის ჩვეულებრივზე უკეთესი. იგივე რეკომენდაცია ვრცელდება არაჟნიან მაიონეზეც. ამ შემთხვევაშიც მთავარი კომპონენტი მზესუმზირის ზეთია. არაჟანი კი პროდუქტში თითქმის არ ფიგურირებს. ანუ გამოდის, რომ საუკეთესო არის მაინც მაიონეზი, რომელიც არის 67%-იანი, ანუ ცხიმის შემცველობა მასში არის 67%. და არ უნდა მივაქციოთ ყურადღება ეს მზესუმზირა, ძირითადად არის უფრო სწორედ მზესუმზირის ზეთი წარმოდგენილი და არ უნდა მივაქციოთ ყურადღება ზეთის ხილებიან გამოსახულებას. ასევე უნდა გქონდეს პატარა მოკლე ჩამონათვალი, ანუ არ უნდა იყოს შემადგენლობაში ძალიან ბევრი ინგრედიენტი და ნახეთ რო გითხარით დაუბრუნდებით, ხო, სულ ბოლომდე გაიშალა ის, რომელიც არის უხარისხო და ეს ისევ დარჩა. არ გაქანდა ეს. დიახ, არის ისევ ესე თასავით და სტრუქტურად გამოიწვია. კი ბატონო. და ბოლოს, რაც აუცილებლად მინდა ვთქვა, რატომ არ ითვლება ჯანსაღ პროდუქტად მაიონეზი? ყოველთვის ხას უსვამენ ხოლმე ამას დიეტოლოგებიც და ასე შემდეგ. მაშინ როცა მისი ინგრედიენტები, როგორიც არის ზეთი, კვერცხის გული და რაღაცა ცოტა მარილი და შაქარი, ისედაც ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია. პასუხი არის კალორიულობაში, იმიტომ რომ მაიონეზის დასამზადებლად ძალიან დიდი რაოდენობით ზეთი არის საჭირო. იმდენად დიდი, რომ ის არის ძალიან კალორიული, მაღალკალორიული, ნუ გარდა იმისა, რომ სიმსუქნეს იწვევს, შეიძლება დიაბეტის პროვოცირება მოახდინოს, თუ კი ხანგრძლივად და დიდი ხნის განმავლობაში ბევრი რაოდენობით მაიონეზს ვიღებთ, თირკმლის პრობლემები და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან, რომ მაიონეზი არის ძალიან გემრიელი და ჩვენი ენის რეცეპტორებს ააქტიურებს, ერთი ჩაისკოვზე და ორი ჩაისკოვზე არ არის ხოლმე საკმარისი. თორე თუ ჩვენ აი ამ დოზას დავიცავთ, მაშინ არ გამოდის ის ძალიან საშიში და ცუდი პროდუქტი, მაგრამ აი ამ დოზის დაცვა არის ხოლმე ძალიან რთული. თან სალათი რომ გემრიელი გამოვიდეს, მაგალითად ოლივე სალათი, ბევრი მაიონეზი უნდა ქონდეს და ესეც არის და აი ბოლოს მინდა რომ თვალსაჩინოებისთვის მაინც წარმოვადგინე, ეს არის 300 გრამი ოლივიე სალათა, რომელიც დამზადებულია ეს მაიონეზისგან და მისი კალორიულობა იმდენად მაღალია, რომ ეს უდრის ერთ მთელ ამ პოპკორნს და მთელ ფილა შოკოლადს. აი რა. კი ბატონო, ასევე ეს უდრის აი ამდენ წვაც თავისი ბოსტნეულით. ეს უდრის ხილს, ხილი კალორიული, ამიტომ შაქრებს შეიცავს, მაგრამ თან კალორიული ხილი მაქვს წარმოადგენილი, ბანანი, ყურძენი, აი ეს უდრის აი ამას. და ეს უდრის გემრიელ, ჯანსაღ და კარგ აი ესეთ სადილს. მაგალითად, როგორც არის თევზი, კარტოფილის პიურე, ასევე კალორიული და ბოსტნეული, მაგრამ ამის მიუხედავად, აი ეს ამას უდრის. ანუ ამის მაგივრად ჩვენ შეგვიძლია ჯამი განა. ეს არის ცოტა მაიონეზი შევჭამ და მეცოდინება, რომ კალორიები მივიღე. ცოტა მაიონეზი. ჩემნაირი ხალხიც ინტერესი ცოტა მაიონეზი გულისხმება 2 ჩაის კოვზი და არა უფრო მეტი. 2 ჩაის. იმიტომ რომ სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში ის ძალიან კალორიული გამოდის. ეს ისე ინტერესია. ძალიან დიდი მადლობა. ანუ მაიონეზი მომწამლელი და უბედურება არ არის. შეგვიძლია მივირთოთ, მაგრამ ზომიერება ყველაფერში იშვიათად და ცოტა ოდენი ჩემარიკა. ასე რომ თამამად შეგვიძლია შერაკი გინდა რომ ცოტა ფერხორცი მოგემატოს, მიეცალე მაიონეზი. ჩემნაირ ადამიანებს შევახსენებ, რომ 67%-იან მაიონეზს უნდა მივეძალოთ. მარიამ, დიდი მადლობა. არ უნდა მივეძალოთ. არ მივეძალოთ, მაგრამ მეტი ორი ჩაის კოვზი შეიძლება.